მართალი პარტიის ლიდერებისა და სკოლის დირექტორების მორიგი შეხვედრა არასამუშაო გარემოში მას შემდეგ, რაც მეცხრე არხმა გაახმაურა ის ფაქტი, რომ ნაციონალები საჯარო სკოლის დირექტორებს დასასვენებლად ეპატიჟებიან, ამაში კი წინასაარჩევნოდ შესაძლოა სამართალდარღვევის ნიშნები იყოს. დირექტორებმა იმის მტრიცება დაიწყეს, რომ რესტორნის ფული თავად შეარდროვეს და კახეთის გუბერნატორს უმასპინძლეს. გიორგი ღვინიაშვილი გუშე მთელი საღამოს განმავლობაში სასტუმრო რები ბურჯაანის რესტორანში საჯარო სკოლების დირექტორებთან ერთად გეიფობდა. გუბერნატორთან ერთად იმყოფებოდნენ კახეთის სამხარეო ადმინისტრაციის, გურჯაანის გამგეობისა და საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი პირები. პედაგოგები ამბობენ, რომ სასწავლო წლის დამთავრების აღსანიშნავად მათ ხელფასიდან თანხა შეაგროვეს და გუბერნატორის ცათეიბოდ საკუთარი სურვილი დაპატიჟეს. ეს იყო დაჯილდოვება მოწინავე წარმატებული პედაგოგების სასწავლო წლის დამთავრებას და უცხოს თქვით დირექტორმა და ჩვენი თანხით ამოვედით და გურჯაანს, მეტი არაფერი. ეს მოხდა სამუშაო საათების შემდგომ. ერთად ვიყავით და მოვიპატიჟეთ, მეტი არაფერი. რატო კი არა, საერთოდ ერთად უნდა იყოს სკოლის დირექტორთან, რაიონის ხელმძღვანელობას და რეგიონის ხელმძღვანელობას, სულ ერთად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ერთი საქმე გვაქვს ყველას.